მიუხედავად იმისა, რომ საოკუპაციო ხაზი სულ რამდენიმე მეტრში მდებარეობს, ზუგდიდის რაიონის სოფელ განმუხურის მოსახლეობა დამსვენებლის რაოდენობას არ უჩივის. დღისამბების მიერ დასმულ კითხვაზე წარმოადგენს თუ არა დამსვენებლისთვის საფრთხეს ის, რომ პლიაჟიდან რამდენიმე მეტრში მეზობელი ქვეყნის მიერ ქართული მიწა-წყალი ოკუპირებულია და ექმნება თუ არა მათ დისკომფორტი ამ ყოველივეს გამო. ჩვენს მიერ გამოკითხული რესპონდენტების ნაწილი აცხადებს, რომ საფრთხე დამსვენებლებისთვის არ არსებობს, ნაწილი კი განმარტავს, რომ საოკუპაციო საზღვარი, რომელიც მათგან რამდენიმე მეტრში მდებარეობს, დამსვენებელს დისკომფორტს უქმნით. ნაწილი კი საერთოდ განვითარებული მოვლენების გამო დამსვენებლის ამპლუაში რაიონს მხოლოდ ერთი დღით სტუმრობს, რომელიც დღის ბოლოს განმუხურს ტოვებს, მიზეზად კი შიშს ასახელებს. სტაბილური ვითარება არის, მაგრამ თავისთავად უხერხულობას ქმნის ის გარემოება, რომ საოკუპაციო ხასთან რამოდენიმე ათეულ მეტრში ვართ და თავისთავად არაკომფორტულ იმაში ვართ რა. დისკომფორტია, რომ იცი, რომ ათეულ მეტრში რუსის ოკუპანტია. დამსვენებლისთვის ნორმალური პირობებია ეს, იქიდანაც ჩანს, რომ ძალიან ბევრია დამსვენებელთა რაოდენობა და რა ვიცი, აბა შეგიძლიათ კითხოთ, გაესაუბრეთ. ჯერჯერობით არ გვერჩიან ახლა ჩვენ, ვინმე რო გადმოსულიყო ან ესროლა ან რაღაცა. არ არის, მაგრამ მაინც გვეშინია, ხო იცი? ახლოს ვართ აფხაზებთან, აგერ რუსის ჯარი სულ აგერ იმაში დგას. ხო და გვეშინია, მაგრამ ღმერთის იმედი გვაქვს, იქნება რამე. შეიძლება სულ შევრიგდეთ. რა ვიცი ახლა ჩვენ ხო არ ვიცით, ეს თავრობაზეა დამოკიდებული ჩვენი ის. ისე ქეგვინდა რომ ისე ძალიან გვინდა რომ ჩვენ შევრიგდეთ, იმიტომ რომ მაინც ახლოს ვართ ერთმანეთთან, ახლა საზღვარგარეთ ჩვენ არასდროს ვერ წავალთ. თავრობაზეა ყველაფერი დამოკიდებული, როგორ მოიქცევიან, რას გააკეთებენ, რას მიიღებენ. დღეს გადმოვედით აქეთ განმუხურის ფაზდა ვარ სანაკლიასთან, ნაკლიას ტერიტორიაზე ვარ. იქ ცხოვრობ და იქ ვისვენებ. ნუ დღეს აქეთ გადმოვედით, გვაინტერესებდა ეს ტერიტორია, შარშა ყოველ წელს მომდივარ და იყო პერიოდი, აქ არაფერი არ იყო რა, ქვებიც და რაღაცა და იმის მერე რაღაცა შენდება ყოველ წელს რაღაცა ემატება და ამის იმით დავდივართ რომ ნახოთ რაღაცა ვისი ამომოთ. როგეშინოდეს ვარ მევიდოდი და რა არ გვეშინია, როგეშინოდეს ვარ დავდგებოდით აქ.